ერთ თვის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ მე ვიტყოდი, რომ გაჩნდა ახალი საქართველო, ახალი ძლიერი, სუფთა, წესიერი, ჯანსაღი ქვეყანა, ჯანსაღი საზოგადოება, მისი ჩასახვის პროცესი იყო ალბათ გაზაფხულზე და აი ეხა აი ამ ერთ თვეში მართლა უკვე მთელ საქართველოს მოედო, აი რაღაცა თვითფილტრაციის პროცესია. ერთ მხარეს რჩება აი ეს კორუმპირებული, რა ვიცი, სინდის ნამოს გარეცხილი, მოძალადე პატარა უმცირესობა, რომელსაც ხელთ უპყრია მთელი ძალაუფლება და ვერ ხვდება, რომ უნდა თავს უშველოს და მეორე მხრივ აი მართლა გაჯანსაღებული აი ამ მრავალწლიანი დეзинფორმაციისგან, ცილისწამებისგან, ძალადობისგან, კორუფციისგან გათავისუფლებული და გაწმენდილი ახალი საზოგადოება. ახლა ეს არის ჩემი აზრით დიდი მიღწევა. რა თქმა უნდა, პროტესტები არ განელდება, სანამ ეს უზურპატორი ხელისუფლება არ დატოვებს როგორ ძალაუფლების მარწუხებს, ალბათ მათ დიდი ალბათობით იმდენი დანაშაული აქვთ ჩადენილი და ყოველდღე უმატებენ ისინი თავიანთ დანაშაულებებს, რომ ალბათ დიდი ალბათობით მათ აღარ დაედგომებათ ამ ქვეყანაში.